ორგანიზაცია არის კახეთის რეგიონული ჰაბი, მათ შორის და ხელს უწყობს სამოქალაქო სექტორის განვითარებას. გვეხმარება ევროკავშირი, მათ შორის ქალთა ჩართულობას, გვაქვს სოციალური საწარმო და უშუალოდ ქალები არიან გიდები, მძღოლი, ეგარეთ პატარა ავტობუსი გვაქვს და ელექტრო და ამითი დავიწყებთ ახლა ექსკურსიებს ქალაქ თელავში. ეს სივრცე და ეს წამოწყება რაც აქ არის, სწორედ ამის მათ შეხედული არის, რომ თქვენ თვითონ ხედავთ თქვენ თავს უფრო განვითარებული, უფრო წარმატებული, უფრო წინ წასული, რაც ჩემთვისაც, როგორც თქვენ ახსენებთ, ევროპა ეს არის, ეს არის ჩვენი განვითარების გზა, და ევროპა არის შესაძლებლობა ადამიანის პიროვნული და საზოგადოებრივი განვითარების. და ეს შესაძლებლობა უნდა გამოვიყენოთ. We'll be right back.